ხო, ნუ ჩამიცვლი გულძრილობად ვარსკვლავებისკენ ლტოლვად სულისას. შენს მოლოდინს შიურის ჯვარცმებად აღზევებამ გადამიარა, რამდენმა ცრემლმა გადალეკა დროის წალკოტი, რამდენი ტყემლი საფეთქება დაასამარა. სულის წიაღში ჩამარხული ვარდის სურნელი გულს მოწოლილი გაქვავებულ ცრემლის ლოდებად, ვითარს სისავსე სიმშვიდის და მარადიulis იმ დინებებში ჩაძირული შენ რომ ერთიან ქვის შუქად გარდასრულდეთა ღრის უმძიმესი ტკივილთა შორის გვემა სულისა. გულზე დაყრილი სისხლის წვეთებით უღირს შემწველი ცეცხლის ალებად შავ-თეთრ სამყაროს დასხლელი ლავს დადევნებული სულის წიაღში გაუცხოების ზეღაზევებაც კვლავ თელიანად. უცებ გაბმულად აღეფთა ქარი, თოვლის ნაბადმა მთები გათანგა, კვლავაც მეწყერის მოვარდნა სველი და მოლოდინი აღარ გათავდა. მწარედ ჩაჰკინდეს მიწისკენ თავი ვერხვის ფოთლებზე მცხდარმა ფიქრებმა. ო რა გაბმულად ზუზუნებს კარი და მოლოდინი აღარ გათავდა. ქარის მოტანილ ირმის ყივილმა ოქროს ცინცკრება დაცხრილად ეცა. რა ქვებულბულურად სისინებს ქარი და მაინც ცისფერ სიზმრებს ავხედავ. რამე თუ შენი სულის წვა მათბობს, კვლავ შენი თფობის აღვირი მართავს, ეს მე რამდენად აღვავ და მუშვი და მე რამდენი ყინვებმა დაზრა..